Donetskis okshi Malaysiis aviakhazebis kutneli Boeingis katastrofis shedegad msoplios svadasva kveqnis aviakompaniebma Ukrainis mimartulebit aviareisebi gadades. Evropis sahaero navigatsiis usaptqobis organizatsiam Ukrainis sahaero sivrtse da khurlar samokhalako tvitprinavebisatvis analogiuri akrzalva shemoiqes Amerikis Shtatebuli Shtatebisa da Chinetis khelisuflebamats. Reuters tsnobit Ukrainis sahaero sivrtseshi prenebis ganxortsilebaze uari tkves kompaniebma Turkish Airlines da Lufthansa da Air France-ma. Batumidan ki Ukrainis მიმართულებით ფრენები ამ დროისთვის შეუფერხებლად სრულდება. აეროპორტიდან ფრენები უკვე განხორციელდა დღეს დილით კიევის და ოდესის მიმართულებით, როგორც ბათუმის აეროპორტში აცხადებენ, კიდევ ერთი რეისი საღამოს დნეპროპეტროვსკის მიმართულებით არის დაგეგმილი. დონეცკის ოლქის დასახლებულ პუნქტში, გრაბოვოში გუშინ საღამოს მალაიზიის ავიახაზების კუთვნილი Boeing 767 ჩამოვარდა, რომლის ბორტზეც ყოფი 298 ადამიანი დაიღუპა. CNN-ის ინფორმაციით, რაკეტა, რომელმაც თვითმფრინავი ჩამოაგდო რუსეთის ტერიტორიიდან ისროლეს. არის ცნობილი არანაირი შეფერხება, არ არსებობს და ფრენები თავისუფლად ხორციელდება. დღეს აქ ბილეთის შესაძენად მოვედი. როგორც მითხრეს, ბილეთები არის და გამგზავრებას ხელს არაფერი უშლის. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო საქართველოში რეგისტრირებულ ავიაკომპანიებს მოუწოდებს ფრენების დაგეგმარებისას გაითვალისწინონ უკრაინის საჰაერო სივრცეში დაწესებული შეზღუდვები და გამოიყენონ ალტერნატიული მარშრუტები.